საგზაო უსაფრთხოების გაზრდისთვის ლექცია სემინარი მოსწავლე ახალგაზრდობასთან და მათივე ხელით მოხატული ზებრა გადასასვლელი საქართველოს პროკურატურა საზოგადოებრივი პროექტის ზესტაფონში. Ცნობილი მოაზრონე და პროფესორი ზურაბ კიკნაძე ზესტაფონში თემით ქართული წარმართობა, ქრისტიანობამდელი ფოლკლორი და არქიტექტურული ძეგლების კვალი. ლექცია ცენტრალურ ბიბლიოთეკაში ქართული კულტურის დაინტერესებულთათვის. Მარგვეთი 2006-ის მეხუთე ტური ჩემპიონატში და ფრეხონის იმერეთთან ზესტაფონურმა კლუბმა მეტოქეს ხარაგაულში უმასპინძლა. Ფრენა ზესტაფონის თავზე როგორ გამოიყურება ქალაქი ციდან ვლადიმერ ცაგარეიშვილის ვიდეო სპექტრში. Საგზაო უსაფრთხოების ინფორმირებულობა ეს ის მთავარი საკითხი იყო იმ ლექცია სემინარისა, რომელიც საჯარო სკოლის მოსწავლეებისთვის ზესტაფონის მთავარი პროკურატურის ინიციატივით ჩატარდა. ლექცია ადმინისტრაციული და სისხლის სამართლის დარღვევებს შეეხებოდა. პროკურატურის თანამშრომლებმა ვიდეორგოლების ჩვენების შემდეგ მოსწავლეების დასმულ კითხვებსაც უპასუხეს. ჩვენი დღევანდელი ღონისძიება ხორციელდება საზოგადო პროკურატურის პროექტის ფარგლებში, რომლებიც წლების განმავლობაში ატარდება მთავარი პროკურატურის სისტემაში. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზანი იყო ახალგაზრდობის გაცნობა ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევებზე, ასევე სისხლის სამართალ დარღვევებზე, რაც სატრანსპორტო დანაშაულის შემთხვევაში ხდება. ამ კუთხით ჩვენ გუშინ წინ და ეს დღეები ერთი კვირის განმავლობაში ხვდებით მოსახლეობას, როგორც თერჯორა, ხარაგაული, ასევე ზესტაფონი, შევხვდით ადგილობრივ მოსახლეობასაც და ამ კუთხით შევეცადეთ აგუმაღლებს ლებია მათი ცნობიერება და ასევე ვაჩვენეთ ვიდეორგოლები, სადაც იყო გამოსახული ავტოსაძრაო შემთხვევები იყო ასახული და მათ გამოწვევი მიზეზები და ვეცადეთ მაქსიმალურად ამ კუთხით აგულმაღლებია მოსახლეობის ცნობიერება. წესების დარღვევის და სიკვდილიანობის გაზრდის ფონზე აღნიშნული ტიპის შეხვედრას დიდი მნიშვნელობა აქვს, აღნიშნა რესურს ცენტრის ხელმძღვანელმა. ლექციის ჩატარების შემდეგ პროკურატურის და საგანმანათლებლო სისტემის წარმომადგენლებმა მოსწავლეებთან ერთად ქალაქის ცენტრალურ მოედანზე ზებრა გადასასვლელი შეღებეს და სიმბოლოებით მოხატეს. საქართველოს პროკურატურა ესენი ახორციელებენ პროექტ საგზაო უსაფრთხოების ამაღლების, ანუ ინფორმირების მიზნით, რაც ნამდვილად აქტუალურია იმ ფონზე, როდესაც საგზაო მოძრაობის წესების ბევრი დამღვევი ყავს, იზრდება ჩვენს გზებზე სიკვდილიანობა. ძალიან კარგია ბავშვების ინფორმირებულობა, რადგან ისინი პირველად ის, რომ ისინი არიან ქვეითად მოსიარულენი, ძირითადი მასა, რომელიც ქუჩაში გადაადგილდება, ასევე უფროს კლასელები ბრძანდებიან და მათ უკვე აქვთ მართვის მოწმობის აღების უფლება და მომავალი მსხვლები არიან. ამიტომ ძალიან წაადგება საგზაო უსაფრთხოების საქმეს და ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად წაადგება ეს პროექტი ამ საქმეს. ცენტრალურ ბიბლიოთეკაში ქართული წარმართობით, ქრისტიანობამდელი ფოლკლორითა და არქიტექტურული ძეგლებით დაინტერესებული საზოგადოების მონაწილეობით პროფესორ ზურაბ კიკნაძესთან შეხვედრა გაიმართა. აუდიტორიამ აღნიშნულ თემაზე მის ლექციას მოუსმინა. ნება რელიგიაზე ლაპარაკი, ხალხურ წარმოდგენებზე, ადათ-ჩვევებზე, წარმართობაზე და ქრისტიანობის კავშირზე ერთმანეთთან. ახლა მოგახსენებ, წარმართობა არსებობს, უმუდამ არსებობს და ახლა ქრისტიანულ სამყაროში დღესაც კი შეიძლება წარმართობის რაღაც ელემენტები ქრისტიანმაც კი, ასე ვთქვათ, შეამჩნიოს თავის თავში. და ხშირია ეს ყველაფერი. ესე იგი, ქრისტიანობის პროცესი იწყება კი წმინდა ნინოდან, მაგრამ ეს პროცესია. საბოლოოდ მთლიანად გაქრისტიანება ქვეყნისა და ხალხისა არ ხდება. აი ესე, აი ეს უმუდამ ამ წვალებაში ვართ. ცენტრალურ ბიბლიოთეკაში ამბობენ, რომ მათ ზურაბ კიკნაძის ზესტაფონში სამეცნიერო დანიშნულების ვიზიტით ისარგებლეს და ცნობილ მეცნიერსა და საზოგადო მოღვაწესთან შეხვედრა აქედან გამომდინარე დაგეგმეს. ჩვენი ქალაქისათვის არის ძალიან დიდი მოვლენა. ჩვენ გვეწვია საქართველოში 20 საუკუნის და 21 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სწავლული, რომელიც ჩვენ ქვეყანას ყოლია.
ეს არის იმდარი ფიგურა, როგორც არის ბაჩანა ბრეგვაძე იყო, როგორც იყო მამარდაშვილი, ასეთი ხალხი, სულ ნუ 4-5 არის იყო დღეს და მეტი არ არის. და ამათ შორის ერთ-ერთი სვეტი ამ განათლების კულტურის მრავალფეროვანი ადამიანი, დიდი მოაზროვნე, ძველი ენების სპეციალისტი, სემიტური ენების, ბერძნული ენების სპეციალისტი. და ძალიან საინტერესო ბიბლიის თარგმნელი. ძველი აღთქმის, ახალი აღთქმის, გილგამეშიანის თარგმნელი, ოდისეას თარგმნელი, ჰომეროსის, ქართული ფოლკლორის მკვლევარი, დიდი მკვლევარი. თქვათ ასე პიონერი ამ საქმეში და დიდი საქმეების მოკეთებელი კაცი. და ყველაზე მთავარი რაც არის, არის ძალიან საინტერესო მოაზროვნე და ძალიან სასიამოვნო მოსასმენი. ზურაბ კიგნაძესთან ერთად შეხვედრაში მონაწილეობდნენ ახალი ეკლესიის ისტორიის სპეციალისტი, პუბლიცისტი ნუგზარ პაპუაშვილი, საეკლესიო სამართლის სპეციალისტი ვლადიმერ ნარსია. მათ საინტერესოდ ისაუბრეს რელიგიის თემებზე, ქვედა საქარაში აღმოჩენილ ირმის ნაკვალებსა და მის კვლევებზე. შეხვედრა 1 საათზე მეტხანს გრძელდებოდა. მოგვიანებით მან ფორმატი შეიცვალა და კითხვა-პასუხის რეჟიმში გაგრძელდა. ოც აპრილს საქართველოს 29 ეროვნული ჩემპიონატის ლიგა 3-ის გათამაშების მეხუთე ტურის შეხვედრები გაიმართა. ზესტაფონის მარგვეთი 2006 მეორე ადგილზე მყოფ ხონის იმერეთს მასპინძლობდა. შექმნილი პრობლემების გამო მარგვეთს მატჩის ჩატარება ხარაგაულში მოუწია. სატურნირო ცხრილში მეტისმეტი სიმჭიდროვის გამო ამ მატჩის შედეგს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ორივე გუნდისთვის. დასაწყისში უპირატესობას სტუმრები დაეუფლნენ. მერვე წუთზე მათ თავდამსხმელს რეალური საგოლე მომენტი ჰქონდა, მაგრამ ბრწყინვალე სეივი განა ხორციელა მარგველთა მეკარემ. შემდეგ კი თავგანწირვით ითამაშა ცენტრალურმა მცველმა გაბუნიამ. მარგვეთი თანდათან დაეუფლა უპირატესობას. 29 წუთზე ცქიფურიშვილმა გრძელი პასი გააკეთა. საჯარიმოს მისადგომებთან ბურთი ხაჭიპერაძემ მიიღო და მეტოქის კარში გადაგზავნა და ანგარიშიც გაიხსნა. პირველი ტაიმის მიწურულს საჯის მიერ კომპენსირებულ დროში მარგველთა კარში 11 მეტრიანი დაინიშნა, თუმცა იმერეთის ფეხურთელმა ბურთი კარს გადააცილა. მეორე ნახევარი ორმხრივი იერიშებით დაიწყო. 58 წუთზე ფოცხვერაშვილის შეცდომის გამო მსაჯმა მეორე 11 მეტრიანი დანიშნა ზესტაფონელთა კარში. ანგარიში გათანაბრდა. 73 წუთზე კი სქიფურიშვილმა მარცხენა ფრთიდან შეუტია და მარგვეთი დააწინაურა. მთავარი არბიტრის მიერ დამატებულ დროში ხონელებმა მოახერხეს ანგარიშის გათანაბრება. საბოლოოდ ფრე 2-2. მარგვეთი მომდევნო შეხვედრას 1 მაისს გათამაშების ერთპიროვნულ ლიდერთან, ჭიათურის ჭიათურასთან გასვლაზე გამართავს. ფრენა ზესტაფონის თავზე. ეს კადრები ვლადიმერ ცაგარეიშვილის მიერ სოციალურ ქსელ იუთუბიზე 16 აპრილს აეტვირთა და 5 დღის განმავლობაში ნახვების დიდი რაოდენობა დააგროვა. მისი მეშვეობით ვიდეოს ავტორთან ერთად ზესტაფონის ციდან 2000-ზე მეტმა ადამიანმა ქალაქის ულამაზი ხედებს თვალი კიდევ ერთხელ გადააავლო. ყველამ ვიცით ჩვენ მშობლიური ქალაქის სილამაზე, თუმცა დროინდ გადაღებულმა კადრებმა საშუალება მოგცა, რომ სულიად სხვა კუთხით დაგვენახა ჩვენ მშობლიური ქალაქი. მიუხედავად იმისა, რომ ასეთ შეხედვით ყველა აქ ცხოვრობთ და ყველა აქ მაინც ზემოდან ჰაერიდან უფრო ესაა თვალსაჩინო, თუ საერთოდ რისი პატრონები ვართ ჩვენ, რა პრობლემები აწუხებს ზესტაფონს და ზოგადად მისი სილამაზის რაღაცნაირი სხვა ემოციაა, მაინც რო ვთქვათ ჰაერიდან დანახული ზესტაფონი, შეიძლება მას ასე დავარქვით. ვიდეო ბოლო 5 თვის განმავლობაშია გადაღებული 2016 წლის დეკემბრიდან მიმდინარე წლის აპრილამდე პერიოდში და მისი ქრონომეტრაჟი 4 წუთი და 40 წამია. სპექტრი თავის მაყურებელს მისი ნახვის საშუალებას კიდევ ერთხელ აძლევს. მაშასე ერთად ვიფრინოთ ზესტაფონის ცაზე.
you so much, LA. You've been amazing. Have a wonderful night. Emancipator. Thank you guys so much for being with us.